Fernandes, bon dia. Bon dia, bon dia, bon dia. უახლოეს გეგმებთან დაკავშირებით, რომელსაც გაგაცნობთ ბატონი ჯიმშერი. ვიცით რომ ნაწყენი ხართ, ვიცით რომ წენის მიზეზები გაქვთ, მაგრამ აი წენას არ უნდა გადავაყოლოთ რაღაც ძალიან მნიშვნელოვანი. დანარჩენი როდის იყო? სულ რამდენიმე საათში ჩვენ შემოგთავაზებთ საგანგებო განკითხვას. ეს იქნება საუკეთესო განკითხვა. საქართველოს ისტორიაში და დაგველოდეთ, ეს ეხლა არის ანონსი, ეს რაც არის ანონსია და შემდეგში იქნება უშუალოდ განკითხვის დღე. დედის განკითხვა. თუ შეიძლება ვერ დავაგრძელებთ. მოკლედ დაუბრუნდებით, რამოდენიმე საათში დაუბრუნდებით და განვითხოვთ ისე როგორც არასოდეს განვითხოვთ. როგორ შეიძლება შეიძლება ყველაფერს გაიგო, დაგიბარებთ და დაგიბარებთ და იქნება. დაგველოდეთ ბატონო ჯიმში როგორ შეიძლება ასეთით? დამელოდეთ, დამელოდეთ. ჯიმში ბატონო როგორ შეიძლება კონკურენცია დაიწყო და მართალია თუ არა ეს? თუ შეიძლება